Партия თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის ხამძღვანელმა გოგი წულაიამ ქუთაისის მერიასთან ბრიფინგი გამართა. ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ქუთაისელების სიდუხჭირის ფონზე ქალაქის მერიის მიერ სამი კონდიციონერის შეძენის ფაქტს აპროტესტებს. წულაიას ბრალდებას მერიის ადმინისტრაციული სამსახურის ხამძღვანელმა ზვია ჯავახიამ უპასუხა. ჯავახიამ წულაიას ჯამბაზი უწოდა და მისი გამოსვლისთვის საზოგადოებას ბოდიში მოუხადა. სამწუხაროდ გუშინ გამოქვეყნა მონაცემები, რომ ყოველი მეოთხე ბავშვი არასუფრასოვნად იკვებება და ყოველი მეოთხე ბავშვი არასუფრასოვნად ცხოვრობს ქვეყანაში და წარმოდგენილი მაგ და დარწმუნებული ვარ, ალბათ ყოველი მესამე ქუთაისში. სამწუხაროდ აქალიან ადამიანები, რომლებიც კიბოთი არიან დავადებული და მათთვის არ მოინახა თანხები, სამწუხაროდ არ მოინახა თანხები იმ ქალბატონებისთვის, რომლებმაც იმუშავენ თაღლითმა გადააგდო მერიის დაქირავებულმა თაღლითმა. მერია პასუხისმგებელი იყო ამ ადამიანების წინაშე და არ მოინახა თანხა, შეპიდნენ და არ მოინახა თანხა რომ მიეცათ, მაგრამ სამაგიეროდ მოინახა სამი დიდი კონდიციონერისთვის თანხა 7000-მდე ლარი, რომელიც შეიძინა ახლახან მერია, მოინახა თანხა 100000 ლარი იტალიაში ცოცხების საყიდლად და ალბათ დაგჭირდება ცოცხები ამგენის გამოსაგვარად. მე ვთვლი, რომ ეს არის უზნეობის კლასიკური მაგალითი. ნამდვილად ქუთაისის მერიამ შეიძინა კონდიციონერები, მაგრამ ეს არასაკუთარი კომფორტისათვის, არამედ სნომათა დარბაზი. თქვენ ჟურნალისტებს კარგად მოგეხსენებათ, 4 საათის განმავლობაში და ხშირ შემთხვევაში მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს და შესაბამისად უნდა იყოს იქ კონდიციონირება, როგორც ზაფხულის, ასევე ზამთრის, ასევე მერიის ახლად შექმნილ მისაღებში საერთო სივრცისთვის, რომ ჩვენთანა მოქალაქეებმა იგზონ კომფორტულად თავი, იქაც დაიდგება ერთი კონდიციონერი. შესაბამისად, კიდევ ერთხელ დიდ ბოდიში მოვხდი ჩვენს თანა მოქალაქეებს, ბატონი გოგის ჯამბაზობისათვის.